გამარჯობა პატივცემულო მაყურებლებო, დღეს მე ვაპირებ Crusader Kings-ის თამაშს და ნუ გუშინ ზუსტად 9:00 საათის უკან იყო ჩემი დაბადების დღე. და ეხლა ფაქტიურად უნდა ვიზეიმო. ლაივიც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ამზე იმის ნაწილია. კაი, გავაზიარებ ჩემ ლაივს და დაველოდები სამ ხალხს შეიკრიბებ. ვინმე იმედია მალე შემოვა ხალხი რომ დაიწყო ასე ვთქვათ აქტიურობა. Mayıs aravinar şemovda. A şemovda. Gamarjobat, gamarjobat. 1 2 3 baybino magari youtuberi xal. Çi. Ki ki vitsi magas bevr tavashobat dabadebis dges kilosov baybino. Didi madloba, didi madloba. Ay bodisht biçebo tu wer shevamchnie. Tkven natserebi zalyan didi bodisht. Ay. Ekhlav davitsqeb tavash. Tsivilizatsiya 2s zalyan khshirat tamashobdi adre, magram მერე ცოტა მივაგდე ეგ თამაში, იმიტომ რომ მომბეზდა. ყველაფერი ვნახე, მგონი მანდრის ნახვა შეიძლებოდა. ალბათ ზუსტად ვერ ვიტყვი. შეიძლება კიდევ რამე არის, რაც ასე ვთქვათ, მე არ ვიცი. და ეგეც უნდა ვნახო, ბევრ რამე უნდა ვნახო. Crusader King-ი იმიტომ მომწონს, რომ მანდ მინდა ახლა ბევრი რამე ვნახო და ასე ვთქვათ, შევიცნო თამაში. იმიტომ რომ მომწონს თამაშების შეცნობა, შესწავლა, ბოლომდე გავლა. თან ამ თამაშს ვამუღავებ კარგად ეს ბოლო დრო. აჰა, ჩავრთო ეკრანს. ისე რამდენი ხნის წინ დაწერ ეს ყველაფერი? აა, ტელეფონით რომ თამაშობ, ტელეფონით თამაში იგივეა, ოღონდ არ ვიცი როგორ და არ მითამაშია დაბადების დღეს კიდოცა, მაგრამ შემეცნებითი არხი. მე ისე შენ არხს ნახავ, შემეცნებითო არხო. კაი, პირველ რიგში ვიზე მინდოდა თამაში. ვითამაშე. ყველა მართლზე და ნახავ ვინმე ეს. ეს ჩატი ისე როგორ დავამაგრო? Dog eat gagimartos. Როგორ ხარ? რას გეტყვი აბა? ნირიკევიჩების დინასტიაზე არ მინდა გაგრძელება თამაშის. აი, აქ გავაგრძელებ დასაწყისში ამ სკანდინავური ეპოქის, ასე ვთქვათ. გაგიმარჯოს დაჩიკა. აა, ხაზარების დიდი იმპერია, ბიზანტია, მაგრამ ბიზანტია მე არ მიყვარს. აფხაზეთს ფიქრობ ვითამაშო ან ტაუკლარჩიცზე.
ავკლარჯიშზე ვითამაშებ ოღონდ შექმნილ პერსონაჟზე, რომელიც იქნება ქართველი. რა თქმა უნდა, ქალბატონი არა, კაცი იქნება. უი, მე უკვე ბევრ დაწერს. არა, მგონი ვინმემ უყუროს ტურმი. მეც არა მგონია ვინმე მუყუროს. ჰოი, 4-ს არ ითამაშებ? კი, ვითამაშებ დაჩუკა. ვითამაშებ, ოღონდ ეხლა არა. სხვა დროს ვითამაშებ, კაი დრო გავა მანამდე. მაგრამ აუცილებლად ვაპირებ მაგ თამაშის თამაშს, იმიტომ რომ ბევრს მოსწონს და კაი თამაში უნდა იყოს წესით. აქ ბიზანტიურ კულტურებში უნდა იყოს ქართული და ქრისტიანულებში მართლმადიდებლობა. აჰა, მართლმადიდებლობა. და საქართველოს ეს ჩელენჯი თვითონ შე. მე უნდა ვითამაშო ქართველზე აუცილებლად. ქართული კულტურა უნდა შევინარჩუნო, ჰიბრიდიზაცია შეიძლება, უფრო ქართული ენა უნდა შევინარჩუნო, აუცილებლად ქართული ენა და ქრისტიანობა. წონა პერსონაჟის, ახლა ძალიან არ გავასუქებ, არ ცოტა მოვასუქებ. ინტრიგანი პერსონაჟი არ მინდა. კაი მართველი იყოს, მოდი. არა, კაი მართველი არა, რელიგიური, მოდი, ეს იყოს. შრომელი, თავშეკავებული, მამაცი. ა, გენტიკურ თვისებებსაც მიენიჭა პერსონაჟს, რომ ასე ვთქვათ, ხახავშალი არ დაურჩა ოღონდ. ცუდი თვისებების მინიჭებას მომწევს. გაშიშომანი არ გვინდა. მონანიება, მინუს 5, კაია. მელანხოლია, ეს არ გვინდა, ავადმყოფობა არ გვინდა. უფ, ავადმყოფი ესეც არ გვინდა, გრიპისიც არ გვინდა, თვალიც არა. აქ ბევრი კაი თვისებებია. ლამაზიც დიდათ არ მომწონს. გენიოსი, აჰა, მშვენიერია, ეს ძაა მაგარი თვისება, აჰა. რამდენი რამე დამწერა ხალხმა. აფხაზეთი იყოს. აფხაზეთი აქ სუსტია და ამიტომ არ შეტაკვე. ხო, არ ბაზარი არა, აფხაზეთზე ითამაშე. აფხაზზე მეც ვითამაშებ, თან ბევრჯერ ვითამაშებ. მოვასუქებდი? ხო, ბარე მოვასუქებ პერსონაჟს და მე შემიძლია წონაც დავაგდებინო. გადაობა იქნება. კაი, რამე მითხარი, ჯიგარი ხარ. აჰა, ერთ თვისებასაც დავუმატებ ისე. გოლიათი, რავი, გოლიათიც საკაიფო თვისება, მაგრამ არ გვინდა. სისუსტე არ გვინდა, საიდი ეს არა, ბასტარდი არა. კანიბალიზმი, უჰ. ინცესტური ურთიერთობით ან სხვა ინცესტური ურთიერთობებთან. ვისაც ჰქონდა ბონუს მაძლევსოს, დებაფს არ მაძლევს. მაშინ ავიღებ ამას, თუ დებაფს არ მაძლევს, რატომ მოვიკლო თვისება ეგეთი? აკაც დავუმატებ რამე თვისებას, რომელიც ასე ვთქვათ, კაია, მაგრამ დებაფებს მაძლევს, მაგალითად პარანოიკი. არა, პარანოიკი ვასალებზე მაძლევს, ასე ვთქვათ, უარყოფას. ამბიციური იყოს, მოდი, მამაცის მაგივრად და თავშეკავებულს მოვიშორებ თვისებას. კიდევ რა დავიკლო? ინტერიგების უნარი მქონდეს ჩემ მართლს, მინიმუმი. კაი, გენიოსი მოვიკლოთ, გენიოსი. არა, და გენიოსი მაგერად ინტელექტუალი იყოს, ჩემი ქვეყნის ლიდერი. ა, ინტელექტუალიც ძალიან ბევრია, მაშინ გამგებიანი. მე გამგებიან ცოლს მოუყვან და კაია. თავშეკავებული და აქ კიდევ რაღაც თვისების აღება მინდა. ტრანჟირისტი არ გვინდა. სტრესის შეჭმა, სტრესს რომ საჭმელს აყოლებს. კაია, რატომაც არა. და აქ კიდევ რამდენიმე ის იყო, ასე ვთქვათ, ჩვენთვის საჭირო ბონუსი. უშნო პერსონაჟი არ მინდა, მყავდეს ახლა ნახდათ. ჰერაკლე, ნაყოფიერი და ეგეთ. ისე ნაყოფიერიც კაი იქნება, ნაყოფიერს რომ ავიღებ, უფრო
მეტი შანსია ჯანმრთელი ბავშვი ყავდეს ჩემ პერსონაჟს, რომელიც ასე თქვა ქვეყნის მართვას გააგრძელებს. მაგრამ მე თვისებას ავიღებ. სუსტი ფიზიკურად პერსონაჟი. ან და არა, სუსტის გამო ასე თქვა დამიშენე. აჰა, გარყვნილი. გარყვნილი დებავს გვაძლევს და ეხა რაღაცა კიდე უნდა მოვიკლო. ინტრიგის უნარი აღარა აქვს ჩვენ პერსონაჟს. მაშინ გაათლებას მოვაკლებ ცოტას. Всё. რატომ არ შეიძლება? А, სახელი არ ქონდა პერსონაჟს და მაგითო. Геннадис დავარქვე. Геннади, Геннади. Геннади. Тан 200 რუსულად და არჩენი ინგლისურად, რა წერენ? რამდენ წლის? 17 ის ვარ. პირველი ხარ, ვინც თქვა სტრიმზე, რომ ჩემს არხს გადმოხედავს. არაფერს, არაფერს, მე მიყვარს ხოლმე ეგრე. ჩემ მაყურებლების ყურება. რატომაც არა. კაი, გაუშვათ გენადი ჩვენი. დავიწყოთ თამაში. ეს ჩვენი მოსუქებული გენადი, ხორცისნაჭერი გენადი. და ვეცადოთ კაც დავამკვანოთ. განათლება, განათლების სფეროში განვითარდება. და ცოლიც მჭირდება. ცოლი რა თქმა უნდა, მემკვიდრეობითი კაი თვისება რომ ქონდეს, გამგებიანი ეხა დიდათ არ მინდა, მაგრამ გენიოსი მინდა. კაი გამგებიანს მოუყვან, გენიოსი არა. ან და გამგებიანი არ გამოვა, ნაყოფიერ ცოლს მოუყვან. ულტრა. უჰ, კაია. ძალიან ნაყოფიერი ცოლი მეყურება. მემკვიდრე მართალია არა მყავს, მაგრამ ამას მალე შევცვლი. და ასევე უნდა მომამზადო ომი კახეთთან. კახეთთან ომის მოსამზადებლად ჩვენ დაგვჭირდება ჩვენი დიპლომატი. აა, დიპლომატი კი არა, ესა. ჩვენი ასე ვთქვათ, ეპისკოპოსი და ვთხოვოთ რომ კახეთზე პრეტენზია გაგკეთოს, მაგრამ ასევე ჩვენს გასახრეთით ყავნა მოწინააღმდეგეები და შეგვიძლია მაგათაც შეუტიოთ, მაგრამ მაგათ მერე. დედაქალაქის გაუმჯობესება. რატომაც არა, დავიწყოთ დედაქალაქის გაუმჯობესება. სტრესი დონე კი გაიზრდება, მაგრამ არაფერია. ასევე ჩემ პერსონაჟს ვეცდები შევასწავლიო ბერძნული ენა. კიდევ ჭამოთ. სტრესი მოვიშოროთ. აუი. მე ჯერ მონანიება არ გვინდა. წონის ჩამოგდებაც ხა არ გვინდა, მაგრამ ნადირობაზე გავგზავნოთ ჩვენი პერსონაჟი, ჩვენი ბულკი. აა, ცოლი. უგრძნობი ყავს. მე ცოლთან რა თქმა უნდა ცადო რომ რომანი გავაპა და უფრო მყარი ურთიერთობი მქონდეს. მანამდე დავაურსულებ და ბერძნული ენა შევისწავლე. მაინც ახლა ბერძნული ენა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე რაღაც ცოლი და მასწავლებელს დავნიშნავ აქ. ა, ცოლი მყავს ბერძნი. კაი, ماشي, ცოლის გავისწავლე. მერე ოღონდ. აჰა. ეს კონტროლის ამაღლებელი მრჩეველიც მჭირდება. და დინასტია რა თქმა უნდა სტრაფად, რაც შეიძლება სტრაფად უნდა გავამრავლო. კაია პრესტიჟი მემატება და ეს ჟუჟუ მთავაზობს წიგს. ცოტა ფასი დავაგდებიდოთ, იქნებ დათანხმდეს. კი, დათანხმდა, კაი ვაჭარი ვართ. ეს ადამიანი გვთავაზობს რომ გვასწავლოს. კაი, დავთანხმდეთ, თუმცა ვალში ვიქნებით მაგ პიროვნების წინაშე. ედია ბერძნულს მალე ვისწავლე სამ წელში. კაია, სამი წელი არც ისე ბევრია. ოპა. როჟა ისე მოსუქებულია რომ ღაბაბი დაედო უკვე მარა პირ.
მაგრამ პრინციპში ეგრე ამ თავარი ეგ არაა. ამ თამაშინა არ სირაზეა. უბრალოდ ქვეყანას მართავ და ქვეყნის მართველი ხარ. ისეთი სტრონგჰოლდი კრუსეიდერ ნახე, კაი თამაშია. კაი ვნახავ. ბევრი მთავაზობდა მაგას, მაგრამ დიდი ხანია ასე ვთქვათ არ მიცდია სხვა თამაშები. ეხლა ვცდილობ ეს თამაში შევისწავლო ბოლომდე. ტაუკლარჯის ერთ-ერთი პრობლემა ისაა, რომ ალიანსი არ მაქვს არავისთან, ფული არა მაქვს, არაფერი არა მაქვს. ბაკურას რა უნდა? გონი ბაკურა მართლმადიდებელ ქრისტიანებს აპრალებს. ფულს და პრესტიჟს არ დავხარჯავ. რელიგიურ ქულებს დავხარჯავ. ვсё, ცოლი დავაურსულე უკვე. აბა ასეთი ნაყოფიერი ცოლი. როგორ არ უნდა დააურსულოს კაცმა? კაი ქულა მივიღე. კაიქულა კი არა, კაითვისება, ბერძნულს უფრო სწრაფად ვისწავლე, შემიძლია ეს პერსონაჟი დავაჯილდოვო 10 მომენტით. კაი, დავაჯილდოვოთ, რატოვაც არა. და მოუძებნი ახლა ამას, რაც შეიძლება ჭკვიან ცოლს, რომელიც ამას დაქორწინებას დათანხმდება ჩვენ სომეხ კაცზე. ბულგარელი, კაია. მაგრამ სიღარიბე მაინც და ვაჩე, შვილი ვაჩე. ვაჩეს გავს რა თქმა უნდა ჩვენ და ვაჩე გამოვიდეს ჭკვიანი კაცი. თან ნაყოფიერი დინასტია იქნება ძალიან. ჩვენ მოწინააღმდეგეს გესთან ჯერ შეგვიძლია საგრაფოსთვის ვიომოთ, მერე საჰერცოგოსთვის. კაი, ცოტა ხანი და ელოდები. ამ პრეტენზიაზე მომიგროვა ფული. კაი, პრეტენზიაზე ფული ძალიან კაია, მაგრამ მე ჯერ მუსლიმებთან დავიწყებ ომს ერთი პროვინციისთვის. მე ამას გადავხდი პრეტენზიისთვის ფულს, იმიტომ ვაკეთებ ამას, რომ ვალში როცა ხარ ვერ აკეთებ პრეტენზიებს, ასე ვთქვათ. მეგონა მარტო კომპიუტერზეა. ტელეფონზე არის შესაძლებელი რომ ვითამაშო. არა, Crusader King-ი არა. სამწუხაროდ ტელეფონზე შესაძლებელი რომ ვითამაშო. მაგრამ თუ სუსტი კომპიუტერი გაქვს, გირჩევ პირველ ნაწილი ითამაშო. თუ ძლიერი ტელეფონი გაქვს, გირჩევ საერთოდ რომ ტოტალური ითამაშო პირველ ნაწილი, ძალიან მაგარია. არტანუჯი სამათ არ ავაღებინებ, არავითარ შემთხვევაში უნდა მივასწრო. ეხავე. გადით. იმედია დავამარცხებ. თანამედ საკმაოდ ძლიერი ჯარი ყავთ, იმიტომ რომ მეტნი ვარ, მაგრამ ესენი ნაკლებად დეზერტირებენ. ამის ერთ-ერთი რაინდი ავიყვანეთ. კაი, ერთ-ერთი მიზანი ამ ომის არის ჩვენი მოწინააღმდეგის გაქრისტიანება და რა ქვია მაგას, ფულის მიღება, რომ ახალი ომი დაიწყოთ. აჰა, ამანაც ეს ამისთვისაც კარგს გვიხდიან. ეს სომეხია. სომეხს რა თქმა უნდა ჩვენ გადმოვიბირებთ. და ცოლს მოვაყვანინებთ. ბერძენ ცოლს. სამფო კარი არა გვაქვს ვაიმე, რაც ვდი. ღარიბები ვართ. ამ მუსლიმებს შევებრძოლები კიდევ. იმიტომ რომ არ მინდა მუსლიმმა მართონ ჩემი ქვეყანა, ასე არ მაწყობს ეგ. პრინცესა დობრა ეხუდი. რაღაცას მალავს ჩემს. კაი, არა აქვს დიდი მნიშვნელობა რას მალავს. პედაგოგის ქულოს ავიღებ ახლა და ქართულ კულტურაში კიდევ ინოვაციებს ავერჩევ, რომლებიც მინდა. კაზუსბელი დიდათ არა. არა, ჰა, იყოს კაზუსბელი, რა ვქნათ. ეგა, ასე თქვა, ჯერჯერობით ყველაზე გამოსადეგარი.
კი 1918 წელს ჩვენი იყო და მანამდე სამწუხაროდ არ მაქვს, ძალიან სამწუხაროა. არა ჰე რეთი დაიწყე მერე გადადი დავალებაზე. მერე კიდევ სოჭი და ბოლოს ლორე. და მეგონა მანადაც ისე მართალი ხარ, ლორეცაც ვეცდები დავუბრუნო. და კარგი არის რომ ისევ ყარაბახის მმართველმა ქართველობა მიიღო, სულ იღებს ქართველობას, იმიტომ რომ აქ ერთ პროვინცია სომხური, ადრე ეგ ძველ ვერსიებში ქართული იყო, ყარაბახის ძველ ვერსიებში ქართული იყო. და აი კიდევ არანი, კახეთი ქართულია. ეს ძალიან კაია. აა კიდევ ერთი მუსლიმი ტყვეთავიყვანეთ. ფულს გადაგვიხდი, ის გადაგვიხდის კაიბლომად, კაი გაუშვათ ფულის სანაცვლოდ. ფაქტურად ყაჩაღად უფრო შევიჭერი ამ მუსლიმებთან, ვიდრე ვინმე მებრძოლად. მივწერ ჩემ იმპერატორს ბერძნულ წერილს და მოეწონა. კარგად გამომივიდა. არც ისე, კაი. ყველა ტყვე გავყიდე, მაგრამ ბრძოლას მოწინააღმდეგესთან ვაგრძელებ? აჰა. აღარ ვაგრძელებ, იმიტომ რომ კახეთთან კახეთთან არის საჭირო ბრძოლის გაგრძელება ამ ტერიტორიაზე, თქო და მე თვითონ შევიტევ. კი სომხები ცხოვრობენ და კი კონტროლის ზონა დაბალი გვაქვს, მაგრამ კონტროლის ზონა სადილად გავზდით, ეს რა ჭირი მრჩეველია, დებილი მრჩეველი არ მჭირდება, მოვაშორებ ხავე. დებილი მრჩეველი, დიპლომატიის ყველაფერს რომ მიფუჭებდა ქვეყანა. არდა თვითონ ჩემი პერსონაჟი დიპლომატიაში არც ფუი განათლებისთვისება ჩამომიგდო სუდამდე სამწუხარო შოთა. კიდევ ერთი შვილი შოთასაც მე გავზდი რა თქმა უნდა. მერე უკვე სხვა მზდელებს დაუნიშნავ ჩემ შვილებს და შვილიშვილებს. ძალიან კაია. ეხა კიდევ კახეთში შევიჭრებით რა თქმა უნდა. და ბაგრატიონებს აუხსნით რომ კახეთი ჩვენია. აბა რას წერენ ჩატში? ო გაუმარჯოს სარცო ფაერას, მე ვითამაშე პირ იქით. უნდა მიეთქვა რუსეთი რომ წაეგო ომი. აუ რამე მიჩეთ. ინგლისური ასოებით რომ წერ დიდი ბოდიშით, მაგრამ მე ვერაფერს ვერ კითხულობ, ამიტომ ეგეთ კომენტარებს საერთოდ დავაიგნორებ. ოპა, სომეხი, სომეხი, არა, სომეხი, სომეხი, წადი სომეხო. არ მინდა მე სომეხი, არა, მომაშორო სომეხი. ნეტავ მოკავშირეებისთვის შემეხედა მე გუნურს. კაი, ვნებდებით. კიდევ ეცდები ომს, თუ კიდევ ერთ ბრძოლას წავაგებ, აა, ეს არა უკვე ჯობია დავნებდე. აა, ეს ბრძოლა წავაგეთ. ვიღაც მრჩეველი დავკარგე, ომის მინისტრი. ობას გადავნიშნავ. ჩვენი ინტრიგანი იქნება აქ დავნიშნო. კი, ინტრიგანი გამოდგება. და ახალი ინტრიგნად ქალს დავნიშნო რა თქმა უნდა. ვინ იქნება ქალზე უკეთესი ინტრიგანი რა? აბა რას წერენ კიდევ? ძმა, ასე გვიან არ გასტრიმო ხოლმე, არ ხალხი ვერ შემოვა. მაინც და მაინც უფრო ათზე იდეალურია. კი, დოგ ვიცი, ათზე არის იდეალური და ეგრეა, მაგრამ მე ხა მეცალა რა, თაღა მეცალია სამწუხაროდ. თორე მეც ეგრე მირჩევნია ათზე და მაგროს გავსტრიმო. ბერძნული ენა მაინც ვისწავლე? კი. ბერძნულის მერე მოდი მოვაყოლოთ არაბული არ გვინდა და იყოს სომხური. გვარი მოიცა, გვარი რა იყოს? კუჭი. კ უ ჭი კუჭი. ნაჰა. კუჭი, კუჭი, კუჭი.
ისე მოკავშირე ძალიან გამომადგებოდა, ძალიან. სააკი ბავშვი. თან ყველა ვერ მიტანს, რატომ? მართმადებელი ვარ. აფხაზთან როგორი ურთიერთობა? აფხაზთან მაინც ვარ, კაი. Dari bavşu gamiçine, çudiya. Movit xovatrom, çöyn mam çevele ma. Biğo, qvelam Kristiyano ba. Adre ise am tamashi piradi mizne bitsi qoda, ekha tsashal, esek zan çudiya, analtet. Vigatsa dakhorcineba undo da, vigatsa sis, vigatsa ses da. Magis tsqalobit, ase vtkvat, kargi iqo. Zan kargi. Am somxebs qolas vtkhov rom kristianoba miiqon. Vtkhov ki ara movitkhov. Tu ar miigeben davaçli qudebs. Somxuri ki ara martva madideblure, aha. აი ეს ვასალი გაგვინადოდა. ტიტულს ვერ წავართვით, ავტორიტეტი გვაქვს დაბალი. ავტორიტეტი სასაწევად გვჭირდება ხალხის შეკრების შესწავლა. აი ხალხის შეკრებას შევისწავლე და ავტორიტეტის საწევას დავიწყებ. ჩემი მეფის ავტორიტეტი. უმე საჩევედი. I'm animes gaumarjos es res ts streami tsesit 1 ar darghvio cenzura meore ar mitkhovo moderatore ani kho ra eget shegvile ar moitkhovo moderatore da ragats eget moderatore jera mchirdeba ara ar gamodis iqos telefonshi salami gagimarjos tamash salami sul mindoda მე კითხა რომ იწებ თამაშს რატომ აღარ აგრძელებ? იმიტომ რომ ხალხი აღარ უყურებს. და რა ვიცი, მე შეიძლება გავაგრძელო თამაში, მაგრამ აღარ ვაჩვენო. უბრალოდ იმიტომ რომ აღარავინ აღარ უყურებს. გახსნილი გონება არ გვინდა, ეს გვინდა. სამეცნიერო ასე ვთქვათ თავგადასავალი. გავგზავნოთ ჩვენი მეფე ასე ვთქვათ მომლოცველობაში სხვა ტერიტორიაზე და დედაქალაქის გავაუმჯობოს ეს შრომით. სტრესი. რა თქმა უნდა, თუ სტრესში ჩავარდა მეფე, ჭამოს. ვიღაცის პატრში შევედი, კაი. დაველაპარაკოთ და მივიღეთ კურნალის თვისება, თუ სწორად თარგმნი, კაია. კაი, გავაგრძელოთ და სომხური ენის ასე ვთქვათ, სწავლა. მომლოცველისთვისება მივიღეთ, მაგრამ ვალებში ვართ. სამწუხაროდ აქ ებრაელები არ არიან, რომ მაგათგან ავიღო ვალები. ვიღაცა მოკლე, დავიწყოთ გამოკლება. ერთი სოხურ ენას რომ ვისწავლი, ეგრევე ზუჩერეს. Всё, სოხურ ენა შევისწავლე, შემიძლია ცოლზე გადავიდე. ძლივს. სომხური ენის მერე არაბული და ეგეთი რაღაცები შევისწავლო. კაია ციგნსაც ავიღებ. უფ, რამდენი დაწერ ჯიგრებო? Rame kai tamashi ar arici tos. А, კი, ვიცი. Civi humankind, ან ცივილიზაცია 6 და 5. Ара, ბლადი ევროპა არის ტელეფონზე. კი არის, ოღონდ არ ვიცი როგორ გადმოვიწერო.
აი გავაგრძელოთ სტრესის აწევა, რომ დედაქალაქის საკმაოდ გავაუმჯობესოთ. არა, არა, ვეცადოთ მაქსიმალურად გავაუმჯობესოთ დედაქალაქი. ამათ რა უნდათ ვერ მივხვდი, ამიტომ აი ამას ავიღებ. ვიღაცას დავიწინა უნდაგები, ვიღაც კეთილისთვისებას მიიღებს. აა, ჩემი ლიდერი რაღაცას თარგმნის. კაი. უკეთესი ხარისხი. რაცა მწოლი მომიკლა. შევზღუდოთ რა თქმა უნდა მოგზაურობა ჩვენ სამეფო კარზე, იმიტომ რომ ცოლის მოკლა ეს სერიოზული რამეა. და ახალი ცოლი მოვიყვანოთ. რაც არ უნდა გვიყვარდეს ჩვენ, ჩვენი ცოლი ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამე. ჩვენ გვჭირდება გაგრძელება გვარის. სადა აქ ჩვენი ნაყოფიერი ქალბატონი? ბანუ. ბანუ კი ჩემცოლზე ასაკიანია, მაგრამ მაინც გამოდგება ახალი ცოლის როლზე. და რა ენაზე საუბრობს? ტაბურისტანული, ტაჯიკური, ირანული ენა. კაი, დავიწყოთ ირანული ენის სწავლა. ოღონდ ჩვენ რელიგიაში გადავნათ ლოცო და რომანი გავაპარეთ მაგასთან. აა, რომანი ჩვენთან არ უნდა. სადისტი შიშარი. აი, მაგის ენას მაინც ვისწავლე და ბავშვებს გამიჩენს თუ არ უყვარ. ეგ მაინც გამოვიყენებ მაინც რა. გრაფოვების მავითარების ეფექტურობა კაი, გავაგრძელოთ. საკმაოდ განვითარებული ქვეყანა გვეყოლება. შენ კომპიუტერ თამა კი კომპიუტერზე ბიზანტიას ვერ დავამარცხებ ახლა, მაგრამ ცოტა გამალობაში თუ ეცდები კი. აა, აშოტმა ტაოკლარჯეთს მიიღო პრეტენზია. კაი, ეხა აქ ვაკ ორი ვარიანტი. ან მოკავშირეები მოუწებნო, რომ აშოტ დავამარცხო. არანი გამოდგება მოკავშირეებ. კაი, კაი, აქ გენეტიკა ხო არ ნაწილდება, ასე ვთქვა, ძირთად არისტოკრატებზე. რას განსხვავება 15 წელი, დინასტია. თავარია გვარ, ასე ვთქვა, ღარიბი არ იყოს ადამიანი და მე მოკავშირეს ვის გვიგდებს. კაი. ხალკიდონიასთან სადოთ დამოკავშირეობა. ფეოდო, აა, ეს ფეოდოსიუსია. ფეოდოსიუსი იუსტინიანა, იუსტინიანაზე თანახმა არიან. ვაჩეს გააყოლა. თანახმა არიან, კარგია. აა, იუსტინიანას ვაყოლებთ ვაჩეს და ვღებულობთ ალიანსად ხალკიდონიას. კარგია. მე კიდევ გჭირდება ხა კახეთი, სკაი ლევანი, კონსტანტინე. კონსტანტინე ჩვენთანა. რატომ აა კონსტანტინე ჩვენთან არა თავის მამასთან? რატომ? სევესტია. კაი, სევესტიასთანაც დინასტიურ ქორწინებას მოახდენ. არ უნდათ. რატომ არ უნდათ?
დედობრივი ხაზით ქორწინება. დედობრივი ხაზით არ მინდა, იმიტომ რომ ჩემი შვილი ვერ მაგათ დინასტიაში გადავა, ამიტომ ამიტომ სხვა მოკავშირეს მოუწებნი აი აქეთკენ, მაგალითად აი ამათ. ამას მარტო ბიჭები ყავს, ამას გოგოების ეყოლება იმედია. კი ამას გოგოები წყავს და დაგვეხმარება, ხე არის ისინი. კაია, всё, მოკავშირე ორი ყავს. ხო? ეს ხალკიდან თა რა მოიცა მოკავშირეობა. არ დაგვთანხმდნენ თუ დაგვთანხმდნენ ვერ გავე. ყაზახეთი იაზავ ყაზახეთ ვერ ყაზახეთსაც ვცდი რატომაც. აა ესე ხალკინოთან და იმათთან არიან ალიაში ოსებთან. ესენი ამათთან. ესენი თავის ვასალებთან. რავი, ამათ თუ დავესხმები მარტო თავს. სამწუხაროდ. ან წარმართ ხაზარებს, მაგრამ ეგეც არ გამომივა ჯერჯერობით, ამიტომ ვიჯდები ჩემთვის. მოვაწყოთ მისტიკური გაერთიანება. აი დავიწყოთ მისტიკური გაერთიანება. იქნებ ღმერთი გაგვიხავდეთ ეს. მინუს ღებულობთ, მაგრამ ბონუსსაც ღებულობთ. ღმერთეული მასწავლებელი კაია. ფუტიური მასწავლებელი უფრო სწორად და უფრო სწრაფად ღებულობთ აქ პროგრესს. კაია. ენები ხო ჩემ ცოლისანაც ვსწავლობ, კი. ამას ჩვენ თარა უნდა ვერ მივხვდი. აა ჩვენს განწავიდა. ია. ნიას მისცეს გაათლება ყველაზე კარგმა დიპლომატმა ჩვენი სახლის და ია მივათხოვოთ ვინმე აი ამათ ია მივათხოვოთ. ქალის ხაზით გადაცემი მანზე გვარის არ არიან თანხმა, მაგრამ მაინც მაგაზე რომ არიან თანხმა კაია, მოკავშირე მივიღეთ. 1-2 ხალკიდონი არა თანახმას. ვიღაც ტიპი ამიჯაყდა ეს სწრაფად, ნაგლი მაიმუნი. ეგრევე ავდგები და მოუკლავ მაგას მთელ თავის ჯარიანად. ლაწირო კი. ვინა ეს? ერაკლე. გლეხთა ლიდერი და ასე შემდეგ. აჰა, სომეხთან აგუჯაყდა. ამას შეგვიძლია გავდავამტეროთ მაკავაკიან. ან და შევჭამ ისევ რაღაც. ბოლოს და ბოლოს სტრესის მჭამელზე ვთამაშობ. ჩვენ მოწინააღმდეგეს ჩავაგდებ ციხეში, არ მოვკლავ, არ გავათავისუფლებ ფულის შანსლოს. უბრალოდ შევთავაზებ გახდეს ჩვენი რაინდი. თვითონაც საწყობს ძალიან ეგა. ჩვენ მოგვემატება ერთი კაი რაინდი, კაი ბრძოლის უნარიანობით. თვითონ ასე ვთქვათ, გახდება კაი ძლიერი მსახური. კახეთში ხა შემილია აა ფული არა მაქვს. ფული, ფული მჭირდება. მეცნიერების გზას რომ დავასრულე, მერე ფულს მოვითხოვ რა. ანდა იქნება იყოს აქ გზე ფულის მოპოვების, არა, არა.
კიდევ ვიღაც მოკვდა ჩვენთან და ერთადერთი რაც დაგჩენია ვილოცო მაღაზია. ვილოცო. ძალიან საშინლად ჟღერს რომ ლოცვა დამრჩენია მარტო. მერე ამ ქალთან ვეცდები დაახლოებას როგორც. Artifaktis çukeba ar minda, pulis çukeba ar şebiliya. Am territoriyas çerçerobit gadaunatlavt ures. Sva şansi ara gvaqs amtsxart. U kido bevri daçeret. Salami, salami Bereonba, salami. Au rame tamashi minda da ver movzebne amnairi telefonshi ogond. Ar vits, imedia streamshi video sakhit daedeb. Khvale autsileblat uqureb da kai droeb tu midixar shesas snobi arxi. გავიგე და ბადების დღე გაქვს. რო კი დაბადების დღე მაქვს მეგობარო. ომი გვიანია აფხაზეთთან. კი გვიანია მეც ეგრე ვფიქრობ ძალიან ბევრი მოკავშირე ყავს აფხაზეთს და ვერანაირად ვერ გაუმკლავდებით და საქართველოს ანზორ. ანზორ, ანზორ, ანზორ. Mozemlut soplioshi diplomatiur radioshi mqoplia. Adamien romels gazdis chven anzors. Muslimia, ratkmaoda, magram me ver gazdis es dampare. Tavishvilis. Erti khriv kaia, meor khriv tsudia. Aha, ai amashevtavadot gazardos chveni shvili. Kulturas da tsmenas ar sheush შეუცვლის პარსელის ეფევიდი, მაგრამ მაინც კაია. Всё, ირანული ენა შევისწავლე. რასაც ქვია ენას ენაზე ვასვავ. Solze gavleni ar gamova. Romanis kapma gamova. Tana magisi ena ro vitsi ukharia. Aha, qarqo. Ai, egreve unda davitatso es kali, tor rames suleri arak. Opa, ama ragats tevzi gvasçama jadosnur da kha ganatlebis done gvak. ძალიან მაღალი, ძალიან მაღალი, უფრო მაღალი ვიდრე ყველას მგონი დედამიწაზე. თუ არა. არა. ყველაზე მაღალი კათოლიკე ტიპს აქვს რაღაც ესპანეთში. Ну ჩვენც საკმაოდ მაღალი გვაქვს. ხო. ყველაზე განათლებულ მართლმადიდებელს მარტო ერთი ფული თუ ჩამოურჩა. აქ რისკის ავარიანტები ვერ მივხვდი, მაგრამ აი, თუ ერთი და იგივე შედეგს ვიღებ. რა თქმა უნდა, საყვარელ ცოლზე დავხარჯოთ. ფუი, რატომ დავხარჯე ფული, როცა ვალებში ვარ კაცი. ჩემი საიდუმლო რჩეველი მოკლეს. აი მე თვითონ დავიწყებ ამ საქმის გამოძიებას, იმიტომ რომ ვინც ძებდა მანამდე მოკლეს და ახალ მრჩეველს დავნიშნავ, აი ამ ქალბატონს.
და ქმარიც გვინდა ამ ქალბატონისთვის. ეგეც სასურველია, ვინმე ინტრიგანი, სომეხი ინტრიგანი ქართველ ინტრიგანზე გავათვალოთ, რომელის ინტრიგები გადაულის. ოპა, ბაკური აღმოჩნდა. ბაკური აღმოჩნდა ეგ მაიმუნი? მოკლა არ გვაწვდს, წამება არ გვაწვდს. მონასტერში გავგზავნოთ ბაკური. და მოითხოვთ გავლენები, ვсё. თან ეს არასწორი სექსუალური ორიენტაციის მოდელი არ გვჭირდება. აი ეს უკვე სწორი სექსუალური ორიენტაციის მოდელია. ვсё, ბაკური იყოს მანდ იმსახუროს. ცოლი კიდევ დავაარსულე, კაია. მან ბევრი ცოლი ზობია. ერთ წელში გადავიხდი ვალებს, ან უფრო ადრე. კაი იქნება ვალებს რომ გადავიხდი. ძალიან კაი. კიდევ ბაშო, მათიკო. ზურაბ გამიზარდე შვილი რა. კაი ქართული ჯიბრო კონჩი. ანზორი ის კაცი მუსლიმი განათლებული მოკვდა. თუმ შემრჩა ანზორი მე. რესტონი გაიზარდა, მე გავაგრძელებ ჭამას. ამ მუსლიმებს ისე კიდევ შემიძლია თავზე დავეს ხა უას. აი ხა აქ სომეხი ქრისტიანები არიან და მაგაზე კასუს ბელი არ მაქვს. რომ გადავნათლავ იმ სომხებს, მე ამაზე კასუს ბელის გავაკეთებ და ხა კახეთში უნდა შევიჭრე რაც შეიძლება მალე. ჩვენი პერსონაჟი მშიერია და ვიღაც ადამიანის გვალი შეჭამს. რა თქმა უნდა, თან საიდუმლო მივიღეთ კანიბალი. ძალიან კაი, აბასიანები იშლებიან, აქ სომხები ეყოფიან. სომხური ენა ხო შევისწავლეთ? კი, კაია. მე სომხებს რა თქმა უნდა ძალით გადავნათლავ ჩვენ ბრძოლაში. კაია, შვილი გვიზდება და კახეთში შეგვიძლია შევჭრა თუ ასნეთ კაზუს ბელი. 5 წელი 20-ს არ ვაპირებ, ამიტომ ძია 1 წელში გამიკეთე კაზუს ბელი კახეთზე. უფრო დიდხანს დაუჯდებით ვიდრე ამ მესოპოტამიაზე. კაი, მესოპოტამიას დავატკეთ. ა მე შეიძლება ბიზანტიაში შევიდე. შემიძლია ბასიასთან ასე ვთქვა. სულიერი ის გავხდეთ. მოძმესულები შემიძლია უბრალოდ ცნაო. მოძმესულები იყოს და აი ამ ტიპის ცოლთანაც გავაბათ რომანი.
ხდები ცუდია, მაგრამ რას იძავე ხა? არც ერთი კაი პერსონაჟია ჩემ პერსონაჟი. ტიპი არის რუსთავს დრ გაუმარჯოს სამა აფხაზეთა გერმა. ეს ვინ დებილია? ოლეშკინ. ო, კაი, ამაზე. კაი ხა. ტიპები მეღადავებიან, ხვდებიან რომ ჩატის მოდერირება არ შემილია ამა თუ მიზეზების გამო. ის ისულს მიწერს. მოკეთ სამო გაგიმარჯოს, ანუ შენ სუძილობა გაკ. როგორ გავიგე? ნუდისტ. სწავლა სა თქმა უნდა ჩვენი მართველი. აგრძელებს აწერში დიდი ვერაფერი ვერ ისწავლა ჩემი აზრით. ერთადერთი სხვის ცოლებთან რომანსაბავს. ლევანი. აი არის ლევანი. ლევანი ვინ აგვიზარდოს? ვანც არა არა. უცხოეთში მოუძებნი კაი მართველს. დიპლომატიურ რადიუსში. აი ეს მუსლიმი კაცი. ლევანი მუსლიმმა კაცმა აგვიზარდოს. ა მამაცი. ხო, მამაცი კაია. სადა გვანცა, გვანცა. ია, იანძური. ლევანი. ლევანი. ხო, ლევანი გვანცამ გაგვიზარდეს, კაი ჯანდაბას მივაგდოთ ბავშვ. მატი. ისე ვალებში ჩავარდი ამის გამო. ძალიან სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ალბათ ძალიან დიდხანს ვიქნები მოვალე. ბოგომილობა უნდა მივიღო. არც ერთი ვასალი არა თანახ. აი ამ ვასალს სიამოვნებით მოვკლავდი. თავშეკავებულობა ძალიან კაია, ძალიან კაია. ფუი, მოკავშირე ერთი დაუკარგე. ჯანდაბა, რა ჭირი ხდება აქ რა? ხოდეს უჭირი ხდება. აა, ვიღაც გოგო გასწავლის მებალახეულობას თუ ასე ვქოთ, მას დაუჯერებთ. საშუალო ბონუსი ჯანმრთელობის. კაია, კაია. კაი ჯანმრთელი პერსონაჟი ყავს უკვე. შეგვიძლია ამ ქალისგან გავაგრძელოს სწავლა, შეგვიძლია. ზანჭკვიანი ქალია ისიც. ხო, თხოვოთ გვასწავლოს ყველაფერი კარგად, იმიტომ რომ ეს ქალი არის ასე ვთქვათ ჯადოქარი. და გაუხილოთ რა თქმა უნდა, რომ ჩვენც ჯადოქარი ვართ. ამას თავზე რომანი ხო არ გავავა? ანდა არა არა, ეგ ძალიან იქნება.
Retenziyiz qiduis kulebi. O metsnieris kula. Kula zaan kai ikneboda. Mesopotamia. Mesopotamia saranait imukavshiri ara qavs, amitom zaan male magatan davitsqebt oms da shemoviertebt. Ra tkma unda Mesopotamias. Ise kartuli kultura ak kho ikha asats. ლიდერის განათლება, როგორც ვთქვი, ეგეც მოქმედებს იმაზე კულტურულ ინოვაციებზე, ამიტომ ძალიან სწრაფად განვითარდება ჩვენი კულტურა. აი სომხებთან მოდი კულტურულ მოთმენლობას გავავითარებ. პარანოია შვილს არ გვინდა, სადიზმი ან პარანოია. აი პარანოია იყოს, იმიტომ რომ სადიზმი ქრისტიანობაში ცოდვა და ძლივს მესოპოტამიასთან შეგვიძლია დავიწყოთ ომი. და მომის შემდეგ თხოვოთ ჩვენ ჩვენ მომლოცველს ბჭყალებში რომ კახეთზე გვიპოვოს პრეტენზია. მომლოცველს კი არა, საეკლესიო სახურს. სამწუხაროდ აქ ცივილიზებულ სახელმწიფოებზე ყაჩაღობა არ შეგვილია და მაგიტომ არ არის ამაზე უფრო სახალისო თამაში. ცოლ თენგრიანები. აა აი, კიდევ გავაგრძელებთ აფქალის და კერობჭალებში და ღებულობთ პრესტიჟს, კაია. უწინააღმდეგის ქალაქიც ავიღეთ, შვენიერია. და ეს ხალხი, რა თქმა უნდა, დავშალოთ. ამის წინამართველს მე დაუბრუნებ, ასე ვქოთ, მართველობის უფლებას. არ უნდა დაბრუნება. კაი, ჩემ შვილს დავნიშნავ მაშინ ახალ მართველად. აა, მაგას ვერ მიცა. ო, მაშინ აი ამ აი კამპანიასაც მი აი კამპანიას მიცა. აი ნის სწავლაც დავაზალოთ, მოდი სომხური ენის, იმიტომ რომ ახლოსაა და ჭირდება შულს. ამასაც დავაძალოთ ენის სწავლა. ოღონ უკვე არაბულის. ეგეც გამოსადეგარი ენა. ამასაც დავაძალოთ სომხურის. ამასაც ყველას დავაძალოთ ეს. აა, ყველას ვერ დავაძალოთ. კაი. ამ შვილს კიდევ ვაჩქოთ ერთი პროვინციას, მაგრამ აი ჩემი შვილია და რას უნდა იმას უწევ. ყველაზე შემოსავლიანი პროვინცია შეფთხოვეთ, ამას მივეცი. კიდევ კონტროლოები დამრჩა, ვაი მე. რა ვიღბლო ვარ. მეცე მაგ პროვინციებში კონტროლი აღვადგინო. მოჩქარე, კაი იყოს მოჩქარე, რა პრობლემაა. ვერაფერს ვერ უსავთ თან. არანი არას შეუტეს აზერებმა. გასაგებია. კახეთზე მალე მივიღებ პრეტენზია, შვენიერია. მაგრამ ბოგომილობაში რაც შეიძლება მალე უნდა ეცადო გადასვლა. ან ადამიანში უარეს. ო, ადამიანში გადავალ. ძალიან კაია.
იმიტომ რომ ადამიანს ბევრი ბონუსი აქვს კარგი. ქრისტიანство. აი, მოგვიწევს გადახდა ამ ფულს. აი, შვილს გამოვართმევდი ფულს, აქ არ შეიძლება. დამეტოვა ეგ ტერიტორია ჩემთვის, რა გახდებოდა რა. აა, მართველი დავკარგეთ, მაგრამ ეგ ძალიან კაი, ახალ უკეთ ბევრად უკეთეს მართველს დავნიშნოთ. და მაგას შეგვიგროვოს, მოდი გადასახადი. ჩვენ ხო გვჭირდება პული. ირანული, არაბული, კაია, განათლებული კაცი ყოფილა ესა. ან ირანული ბარემ არაბულსაც ვისწავლი. ა არაბული არ ვიცი, არ ვიცოდი რომ არაბული არ ვიცი. ენების რუკას ბარემ ნახა. ა სულსაც ვასწავლ ჯადოქრობას. სომხური სირიაში. არაბული არაბთა სახელმწიფოში, ბერძნული ბერძენთა სახელმწიფოში, ფრანგული. ოგუსტა ენასაც ვისწავლე მარა. მაგრამ მაინც ფიქრობ სამფუკარის ენად, ჩემთან ბერძნული იყოს, იმიტომ რომ ბერძნულია ყველაზე ასე ვთქვათ განვითარებული და გავრცელებული ენა. ცნობილი, კაია ცნობილობა, ერთი რაინდით მეტი შეგვიძლია მოგვიყვანოს. შემილია მყავდეს. კახეთსაც წავართ, კახეთის აკაურ მართოსაც ჩამოართმევ კახეთს. მე თეოლოგსაც შევისწავლი. კარგი იქნება და აი, შულები მესდება ერთი გამეზარდა და რატომ არ კონცენტრდება ერთი, აბა? აა, ის გაიზარდა ეს არა. ჩემმა აი ამ პატრიციამ გადაწყვიტა ჩემი შვილის სწავლება. კარგია. ტანი და შეგვიძლია დღიური წეროთ, რომ სტრესს დავწეროთ და გავითარდეთ, შეგვიძლია ვირბინოთ. რა თქმა უნდა, სირბილსა ვირჩევ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ჯანმრთელობის ბონუსიც მინდა ბევრი ქონდეს ჩემ პერსონაჟს. იმედია ჩემი შვილი კაი განათლების ფულას და ფოკუსს მიიღებს. კი, კი, კაი განათლების ფულა და ფოკუსს მიიღებს. ის ურჩევნია მამასა, რომ შვილი ისჯობდეს მაგასა. დაქორწინდა იუსტინია პონტ. ის ბაბუა, ბაბუა ზის და ბზის, კაია. ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ცუდია. ბაგრატიონებთან ძალიან მალე მინდა ეს ომი დავიწყო, თორე შეღონდება კაც. და კიდევ პრეტენზიას ვთხოვ, მოდი სირიაზე. აა, სირიის დედაქალაქზე. დედაქალაქს დავუპრობ, დაიშლება სირია. всё, вали გადავიხადეთ და ამან დამატებითი ფული მოგცა. კაი, მაშინ ვთხოვოთ რომ მართლმადიდებლობა მიიღოს მაგას საჩუქრად. და შეუტევთ რომ ახეთს ჩვენი პრეტენზიებით. ჯარ შევკრებთ ქართლში და ავიღებთ ეგრევე კახეთს. მადლობა დიდი.
ამის ენას რომ ვისწავლე, მე ბევრად უფრო კარგად იქნება ჩემი მიმართ განწყობილი. კახეთს დაამალე, ავიღებ. რომ ქალბატონს მოუკვდას და მწუხაროდ ქმარი. ახალი მოვაყვანინოთ. გენიალური ისაია. ერთზენი. აი, რატოაც არა. ინტრიგანი მრჩეველი აღარო ყავს. ეშინ ინტრიგარ მრჩეველად ჩვენ ყოფილ დიპლომატს დავნიშნავ. ყოფილი დიპლომატის გეურა ჩვენ გენერალს და ჩვენი გენერალის ბაგერად ზურაფს. ყველაფერი უკეთესად გახდა დაჟე. რას თქვა ზედმე პერსონაჟის სიკვდილი. ო სამბი და ბრუნდები. აა ბიჭო კოხო მატსუხებს არ მაედენ. აუ ინგლისურად რომ წერთ ვერ ვკითხულო ბიჭებო. ძალიან მიჭირს ინგლისურად რომ წერე. ინგლისური ასოებით რომ წერე ხალხი. მაგას მირჩევნია მართლა ინგლისურად დაწერო. Всё, თელავი ავიღეთ. კაია ძალიან. ბაგრატიონებს რა თქმა უნდა ეს გავათავისუფლება ადვილად. ვისაც ფული აქვს ფული სანაცვლოდ, ვისაც არა აქვს. იმაც მოვიფიქრებ რა ვქნა მაგალითად ეს. ამას გავუშვებ. აი ამ კაცს ვფიქრობ სასარგებლო იქნება ჩვენთვის, ამიტომ მოველაპარაკები გათავისუფლებაზე. Всё, арабული შევისწავლე, кайя. Амасалс ხო გაუხარდა, ხო, უკეთესად აჩვენებს პოდკასტს. დიახ, დიახ. თან კიდევ შეულია ჩვენ მართლაც ენების სწავლა. ხაზარული ენა მოდი, მოვაყოლოთ. კი, ხა დიდათ არ ჭირდება ეს ხაზარული ენა, მაგრამ ასე ვთქვა, თუ ხაზარულს არ ვისწავლე, ხაზარები მოვლენ და მასწავლიან ძალით. და ეგ მე არანაირად არ მაწყობს, ძალით რომ მაწყს, მასწავლო რამე ენა. მონი სირიაზე მივიღე, ახლა პრეტენზია ესე სწრაფად. აი, ახალი პრეტენზია, ერეთი. იაზგიტები მუსლიმები არა, მუსლიმებზე პრეტენზია არ გჭირდება არანზე. აი მუსლიმურ სამყაროზე წავალე ხა ომში. ამ ფეოდოსია გადაათლოს. ამან კიდევ სომხებთან შეგვიძლია ჩვენი კულტურა დავერკოთ აქ ვაწერში. შეგვიძლია უბრალოდ მომთმელობა გავზარდოთ. ხო, მომთმელობა გავზარდოთ, იმიტომ რომ არ მინდა ასე ვთქვათ ზედმე პროვინციებში დაუნერგო კულტურა, რომელიცაც მერე გავითარება მომიწევს. დავესხათ სირიას თავს, საკმაოდ სუსტი სამეფოა, ამიტომ ჩვენ ვერაფერს ვერ გვიზავს. მათ დედაქალაქს კი ვითხოვ, მაგრამ ეგ მათი პრობლემაა, არა ჩემი. და ძალიან სამწუხარო შედეგებამდე მივლენ თუ არ დათანხმდებიან, რა თქმა უნდა. ერთმა შვილმა ისწავლა სომხური, დანარჩენებმა ისწავლეთ სხვა ენები? არა, სამწუხაროა ძალიან, მაგრამ რასიზავ კაცი, რასიზავ. ტრიპრე, რიპს, ტრიპ, ტიპ. ვერ მივხვდი ვერაფერს. ამის ბეილიკზე.
ეს გამოიყო ეს ტიპი და ამასთან ომი დავასრულე. პროსტორც სირიასთან ომი დავასრულე. კაი. აბა რა გვექნა. და ძლივს ჩვენი მეფე გახდა მეცნიერი. და პუნქტს ჩავდებ ახლა ერუდიცია და ეს ძალიან ოჯახობრივობა მე ძალიან მიყვარს, მაგრამ ახლა სისხლში ჩავდებ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, სისხლის განვითარება გვჭირდება ყველაზე ძალიან ესა. იმედია ნაყოფიერებისთვისება შეინარჩუნებენ შემდეგი თაობები. აი სადღა და იქ იმათ состоვში შევიდა. იაზგიდი. Всё, აი ამ ტიპს გადაული. არ მოვითმენ აი ამის არსებობას. ერთ სვლაში იაზგიდებს გადაული აზერბაიჯანელი. საქართველოს ქართლის საჰერცოგო მოვითხოვოთ მთლიანად. აჰა, გადაული ამ ტიპს. თბილისი დააბრუნე, თბილისი. მენელობა იზრდება ბერძნებთან, მენელობა იზრდება ოსებთანაც. სპარსებთან და ყველასთან საერთოდ. ძალიან კაია. აა, ოსებთან ისე დიდათ არის დება. კუშიზმი ეგვიპტური წარმართობაა. აქ სადღაც სემენი იყო, სწორად მახსოვს. ებრაელები. ის დუმან ასმენ კოპტი. საინტერესოა, სემენში ებრაელები არიან? აი ეს ქალაქია, ჩვენ ციხესიმაგრეში უნდა ვნახოთ სემენის. იყვნენ მაინც გიონონ, გიონონ ხა ხაიშიმი, ხაიშიმინი. რელიგია სტრიურალისტური. ат кузаети арс ისე დოლარისტული. კაი, ნახოთ კიდევ ამ ბრაელების ისტორია რა მოუვიდათ. გიოდონ ბოლო მართველებმა მიიღეს ქრისტიანობა და კულტურით იყვნენ ეთიოპელები. ანუ ებრაელები მარტო ხაზარიაში დარჩნენ? რანაირად, რატომ, რისთვის, რანაირად, როგორ მოხდა? ჩვენ მომწინააღმდეგემ დაუძახა თავის მოკავშირეს. რა გონია მაგას? ჩვენ არა ყავს მოკავშირეები, ყავს. ამიტომ დაუძახოთ ომში. ორივეს. ერთიც ვეყოფა, მაგრამ როგორც ძახიან სიფრთხილეს თავი არ სტკივა. ხო მოდის. კი მოდის. თან წმინდა ომია. რელიგიური ომი რას თქვია. აი ამ ადამიანსაც დაუძახე ბოლოს და ბოლოს ჩვენი მოკავშირეა თუ არა? არა. აი ესა ჩვენი მოკავშირეს სინცკლა ეს. აი ესეც დავპატიჟოთ რა ვქნა. ესენ თბილისში დაჭდნენ. კაი, კაია, ძალიან კაია. თბილის დავიბრუნებთ ბოლოს და ბოლოს. ამ ბრძოლასაც მოვაწყობთ. ოპ, არა ეს კაი არა. უნდა დავიხიოთ ამ ბრძოლიდან. უკან სხვა არჩევანი არ დაგვჭირდა. რა მოხდა? სად გაიქცა ჩვენი მინისტრი? ქალ მინისტრს დავნიშნავ მაშინ თუ
ეს ან ტყვედ ჩავარდა, ან გაიქცა რა მოუვიდა. ა ტყვედ ჩავარდა. მოკავშირეები შეუმიერთდებიან და ეხა მოწინააღმდეგეს დავარტყავ, რაც თქვია მთელი ძალით, ორმაგჯერ უფრო დიდი ჯარით. ეხა უკვე აღარაფერს აღარ მიწავა, ჯარი უფრო პროფესიონალური და დიდი მაყავს. ზომითაც კაი რა, კაი რა. დანებება მომიწევს ისევ. ი ჭირი. მოკლედ ეს ტიპი ჩვენ პარავს ფულს და ეგ არ გვაწყობს. აჯანყებას გვიწყობს. კაი. აუხსნით ახლა რომ აჯანყების მოწყობა არის არალეგალური საქციელი და დაჟე მოწინააღმდეგის ტერიტორიაზე მაგისთვის არ დააფასებენ. ომის გზის ჯობდა მგონი წავსულიყავი. ვсё, მოწინააღმდეგეთა ლიდერ ჩავიგდეთ. ხელში და მოვითხოვოთ რომ გახდეს ასე ვთქვა, ჩვენიანი, მიიღოს ჩვენი რწმენა და მერე მოლაპარაკების მიხედვით მოვითხოვოთ ეს სომეხი გოლიათი და მართლა გავაჩვენიანოთ. მოვითხოვოთ რომ ასე ვთქვა, ჩვენი რაინდი გახდეს. ამოვალ ძალიან დიდხანს მომდები გადახდეს ამოვალ. აგუსთაენ შევისწავლეთ. ამ ტიპის ცოლთან გავაბან ბამ რომანს. შანსი 50%. კაი, მაგრამ შანსი ხო არის? რამდენი ენა იცის? 5-10 და კიდევ შეგვიძლია ვისწავლოთ. კაია. თეოლოგიის გზით წავალ ახლა. და რა თქმა უნდა გადავალ ადამიანში. ადამიანში ხო დართულია. კი ყველაფერი დართულია ადამიანში. ყველა თანახმა რამდენიმე ადამიანის გარდა ადამიანი ადამიანში გადას. ემირ ნურიშ ცოტა დავწერთ. კაი, ნახოთ აბა ვინ არაა ჩვენთან ადამიანში გადასვლაზე თანახმა. აა ჩვენ რელიგიის შექმნა რაღაც არ გვინდა. მართლმადებლობა ადამიანს. ატარებს. ატარებს რეინკარნაციის წამს. გომილობას გნოსტიციზმის ამათ უნების სიწმინდის ო სამი ტიპი არ გვთანხდება ეს რატომ არ ვიცი ეს რატომ ცუდათ აჩვენს ვერ გაწობილ ცუდათ აჩვენს ვერ გაწობილ კაი მივიღოთ პრინციპში იდეალური რელიგია ერთადერთი იმის მიუხედავად რომ ასე ვთქვათ მან ნუდიზმია მიღებული და თან რა კაია, რა კაია. რელიგიური მიწაც სამიწათმფლობელოებიც მივიღეთ. ძალიან კაია. და ერთ-ერთ პროვინციას დაუთმობ ჩემ შვილს რა თქმა უნდა. ეპისკოპოს კახეთს დაუთმობ მთლიანად. მიიღე შვილო კახეთი.
ვინმე ისე მიწერდა? მუკავანი. ვიღაც ან შლის ამ აწერებს ან არაფერს. მუკვანსაც გაუმარჯოს. ამ ებზივარს ვთქვა. თა შემილია ახლა ისინც ავიყვანო აქ. რა ქვია მაგას? დამატებით ცოლები. კაია, კაია ძალიან. მელი რემინ მელი რემინიც უნდა გადავნათ. უნდა თუ არა უნდა გადავნათ. ან და ვითმინოთ და რა ვქნათ. ვერ გადავნათ ხო თუ. უდას ხდება თუ არა და ვერაფერს ვერ ვწევთ. ორი ადამიანი იყოს აქ, სამი ადამიანი იყოს. არასწორ მოწყო. აი ამასაც გადავნათ. ძლიუ სამ ტიპმაც მიიღო ადამიზმი. ეს ქალი ზის და ნათლავს იმათ ადამიზმში. მოკლედ, მართლმადიდებლობა თან დიდი კონფლიქტი გვექნება აქს. ამ ადამიზმი ასე ვთქვათ ჯერ დასაწყისია იმისი, რაც ჩვენ გვექნება. ყველა აქ ქვეყანაში. თან უფრო მეტ ფულს ვიღებთ ადამიანის წყალობით, იმიტომ რომ საეკლესიო სამფლობელოები მივიღეთ. მართალია კახეთი დავთ, მაგრამ კახეთში ნული მქონდა მართვის დონე. აი ხა ფეოდოსიაში მაქ ნული მართვის დონე და უნდა ავწყო. ა ნული არა მაქ. აია. მამაიც ავწევ ბოლომდე. ა ეს ტიპი დავამართს ბრძოლაში. აია. თან ჩემ პერსონაჟი ხო მაგარი ძლიერია. ნუ მე მავიწყდება რომ აქ სირბილის შესაძლებლობა მაქვს. შულსაც დაუძახ რა თქმა უნდა სირბილზე და ამ შულს რა აღსდელი არ ყავს, მე აუსტი. ამასაც მე აუსტი. ხო ყდებიან ხოლმე პერსონაჟები და მავიწყდება ფუი. ამშულმა ორი ენა იცის, ამანაც ორი ენა, არა და შეუძლია ბევრად მეტი იცოდნენ. ძირე ორი. ორი რა არის? აი თურმე რატომ აღარ შეგვიძლია ენების სწავლება? აღარ გვაქვს ენების მასწავლებელი. აღარ გვყავს. ახალ ენების მასწავლებელს დავნიშნავ. სასურველია უცხო ერისა, სომეხი, გოლიათი იყოს ენების მასწავლებელი. ან და არა ყველას განათლებული ბერძენი, რომელსაც მოყვანებ განათლებულ ცოლს, ისევე ადამიზმის ქალს და დავაძალებ შვილებს ბერძნული სწავლას. აი სპარსულის მოდი რატომაც არა. სომხურის ამას, ამას რაენის, ამას სომხურის და ამასაც სომხურის და ამათ რაენის. ესენი გაიზარდნენ ვირგლები, თვითონ ისწავლიან რამეს. აუ შვილი დაიჭრა და მაგისთვის ახლა ექიმი უნდა მოძებნოთ. ექიმი ცალკე ფული ღირს. ბერძენი რომელაც ქართული სომხური ყველა ენა იცის. კავშირესული არ მინდა, მაგრამ პრესტიჟი ცოტა კი მინდა მაგის. აა მაგას ავახიო, კიდევ ენების სწავლა ახლა გჭირდება.
Ara. Ola xo musavuru ena faktura tvitsi. Ederti ako osursu istavle bare. Tiriki menis rahmatuliana nasenas samtsukharot veranairat ver ustavle. Çerçerobit. Ես տիպի կթահոսով շետ զուտոտ թույխոտ տրեպի ատքմահունդը թանախմավար դա իդեույի սրազովար շույլու թանախմահար ագիցյու գադասախատեպի այր ազովար ես չյենի գվարիսիքն է միտոմ դավուտ ողոտրամիս ուպտեպա ա իտուլ էպս էր ծավարդ, որ դա եկ ուպլևա միպցետ, մարամ ես ավուծի ոտ գիտեղ, ճարզ է, դա ոմիս ուտացգեմի, ա, ոմիս ուտացգեմիս ուպլևա սվերված լոտ, աշ գավլ են ագամովիկ են ոտ ռոբելից գակշուլ զերոմ դագույ թանխ Վարսալեպ շիմիլի խարջեպս շիվթավոզուկ, այյը Ամվասալ շիվթավոզուկ, առավիսար շիվթավոզուկ ճեջրուկիտ խարջեպս Իմ է դիա խալխուր կրեպուլ շեվիս ավորի, դա մերը մերը կարգատիքնեղա չեմ տասակմ է Թեքնոլոգի է իսցավլեպա, ակի իսցավլեպա Հվակուչ իրտեպա մագիստույս, կայյա Կալի շուլի կագույ զարդա մագասոտխոտ մոգավ շիրետ է, կայ Սավատխոտ հատքանումը Ամասյած չէ ուծվալությատքոնդ է վասալուրի ուլոպարակ է բատա տիտուլ իսուպլվայինց է թրով տիտուլ սվերամերց արդվևս Կոնտրոլս դիս մալադեց շուլի մալադեց Անզոր սատքոնդ է դավում է գորդեմի չէ մի շուլի է բոլոս Բագրատիոն շեմիլի ագավակոլու անզորի, դա մոգավ շերսաց մի ուղեպ, դա անզորի պրիստ իշսաց մի ուղեպ, սա անկայի է մագրամ։ Չվենք չիրտեպա սելեկցիյա, ամիտոմ անզոր չվեն գավակոլեպտ գենիուսի կալմբատ ոնի կայի է մագրամ Այվ էրապերս էր ուզավտ գիտել Երթատ էրթի շեմիլի է սողխեպ թանոմնիս թույս մեմ զատով Ահա, սկույթուրի ենա շեմիս ծավլ է Վարեն պեջեն ու գուրսած շեմիս ծավլ է, ակույն մի պեջեն է գիարի ես Հարա, բերզն է բիմարդով Ամուսավոս սավորս չեմիլի ավես սավորս Սանք այիքն է բա Չեմ պերսոնաժի արի ասերտքոտ ադամիանի գոն է բա Կավզարդոց հատքանում դա Սրապատ գույն դարով Չվեր մա Ասալ է մասախորը մար ծմենը շեիցուալոն Դիպլոմատ իշ է սավոլա, թուրիստ իշ է սավոլա գույնտա Մեցնի էրեպիս ինտրիկեմիս դու դիպլոմատ իս Մեցնի էրեպ այի ոսմոդիմ Մայինց էխա, մեցնի էրիկացի է չվենի մարդվելի
ძალიან განათლებული მართველია. Агрессивული მებრძოლი, კაია. მებრძოლშვილს ყავს. Და მებრძოლშვილს მე უბოძებ მესოპოტამიას. არა და ამდენი ხანი უარე მესოპოტამიას ლივს აუწიე მართველობის ქულები და ახლა უნდა მოძებო შვილს, რომელმაც არც სომხური იცის, არც არაბული და არც არაფერი, დებილია. მაგრამ რას ვიზავ, შვილის განვითარებისთვის მამა ყველაფერს იცავს. შენი გულისთვის, შენი გულისთვის. Так ай мртвел да укарге, кайра. Шулста уничтожил дипломат. Вот калишулебствусაც შემიძლია აქ титулები გავცე. Кайя. ძალიან დიდხანს მომწევს ამ ყველაფერში. პატარა ბონუსი, ნაყოფიერების ბონუსი დავაარსო, ასე ვთქვათ, ჯადოქრების საჯადოქრო, რა თქმა უნდა. მისტიკურ ჯადოსნურ რაღაცა მოვაწყოთ, რა თქმა უნდა. მონანიება ჯერ არ გვინდა. და გავემგზავრები კიდევ სალოცავად, რაღა ვქნა. სტრესი. მე უნდა მოვინანიო მონანიება არ გვინდა. ორცი არა, უბრალოდ ნორმალური საჭმელი ჭამოს ჩვენ მოგეთა. და გავემგზავროს იერუსალიმში, მგონი იყო ვატიკანში. ეს კაბატონი გავაყოლოთ, რა თქმა უნდა. მატრიხაზობრივად ამ სომეხ გენიოს. კიცუდი შეба გემოფილია, რომ ხა გაიჭრება და მოკვდება ეგრევე, მაგრამ სამაგეროდ ძალიან ჭკვიანი კაცია, გენიოსია. და ჩვენ ქალიშვილს ასეთი ადამიანი სჭირდება, საერთოდ თურქული ენაც ვისწავლეთ, კაია. იმის გათვალისწინებით, რომ ჩემი პერსონაჟი სულ უფრო განათლებული და განათლებული ხდება, კიდევ რამე ენას ვისწავლე. არაბული ვიცი, თურქული ისერები ვიცის, კვითური ოს რომაგარი ამათ ოსებს, ოსებსაც კვითური ენა და ხოზარისკებსაც კვითური, სოგდეანებსაც კვითური. ეხა რაღა ენის სწავლა დაგვრჩა? აღმოსავლ სლავურს ვისწავლე, მეტი რაღა და მე ერთ ენას დავიტოვ ყოველ შემთხვევაში. დეაულოსინტოს ა ჩვენი მოწუნე ადამიანი დაგვრჭა. შეგვიძლია პრესტი, რა თქმა უნდა, რელიგიური ქულები და რაღაც ეგეთები მივესალმოთ რომ აულად. უთისლით დავიკარგო და სერიოზული დებაფი მიიღო ჯანმრთელობაზე თუ არ ქნა ეს. დავიკარგები რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ჯანმრთელობა აქვს ჩემ პერსონაჟს და 50 მონეტის და ხარჯვა დამატებით არ მინდა. აუ. აუს ხალხი უკმაყოფილოა.
შეიძლება მალე მეფე უნდა გავხდე საქართველოს. მათე თუ შოთა. შოთა. შოთა სამხსართოთ ასე ვქა ჩვენი პრინციპებით. Ez dampali maymuni esa. Çem moklasilobda, vsyo. Vis moklasilobda es maymuni. Me moklav magas ekha. Rogor gamibeda amis fikris, art çem moklis fikri. Vsyo tsikheshi egreve. Aranairi dandoba. Kaiksa. Kargi akhal vasals davdishna magisatklas, romelits chveni rtsvenis ikneba. Telavsak, çemi şuili klopsa, man qvela gadanatla, am şuili mats qvela gadanatla, aman argia, aman martsadebloba miqo iranema. Zan kaiya. Es jadokaria es es, es ara jadokari, qvela jadokari şuili ara qosapsot. Mere kakhetis vasalsats da umaqlo is. გადასახადები და რაღაცები. ამასაც აუმახლებ მე. როცა შევძლებ და მესოპოტამიას იმედი აუმახლებ. აა, ჯერ არ მიმახლებ ამაკისთვის, ახლა აუმახლებ და მივცემ გარანტიას, რომ ვერანაირად ვერ წავართმევ ტიტულს. კი, მხარს უჭერ შენ ადამიანის მიღებას, ჯიგარო. ჯიგარო, ფიგარო. ამას ძალიან ბევრი მოკავშირეები აქვს. Qaws, khachin saraqaws. Ay, kulturul traditsiyebi vnakhvt kartuls. Kargia. Mere kulturis reformirebas vtdi dom gori. Tashkant gavitareba upro gaguyedeldeba. Tu mestochne. რომ ის მეკვიდრეები ნაღდათ არ მინდა რანანას თუ არ გვინდა აღრეული კულტურაც არ გვინდა აი მეცხოველეობა იქნებოდა კაი მეცხოველთა კულტურა მაგისთვის კიდევ 2000 პრინციპი გვჭირდება პრესტიჟი გვჭირდება და თანაპრობა ქალის და კაცის ეგეც უნდა დავნერგოთ რა თქმა უნდა ესეც ვქნათ. Უფრო ადვილად გადავნათლავთ მოწინააღმდეგე რელიგიის ფლობელებს, დაჟე თუ მაღალი ისაუბთ წინააღმდეგობა რელიგიური. კაი, ადამიანი რატომ გაძლევს მინუსს, ვერ გავიგე. ეს ქალბატონიც გაგვეზარდა, უნდა გადავცეთ მაგასაც. ამის სამფლობელო რომ ესს გავითარდეს მაგრამ გვინდა იქნება არ გვინდა ხო არ გვინდა რათა ხალია ეს გავაგრძელოთ აა კიდევ ერთ ქალბატონს ავიყვა ფიქრობ ხაზარების ვასალი ხო არ გავხდე. ესენი არიან თანხმა მარტო სერიოზულ ვასალზე. აა, არიან თანხმა და მაშინ არ გვინდა. ბიზანტიის ვასალობაზეთ. ბიზანტია დაჟე რელიგიური მასეცაა თანა. მაღალი გადასახადები არა, სუსტი ვასალი გვერჩევნია თუ თავთავდებით ვასალიტეტზე. აღმოსავლურ სლავურს იმედია მალე ვისწავლი. აი ამ გოგოს ახლა ფიქრობ, მივცე თუ არა, მიწა, მივცე თუ არა. ძალიან ძნელი კითხვაა.
Ara. Ავტონომიას ქალბატონო ვერ გაგიზდით, იმიტომ რომ ღარიბები ვართ. Всё, შევისწავლეთ. ბიზანტიასთან, მოდი დაუახლოვდები მართლს, იქნებ ფული მაჩუქოს. და მარტო პროფესიონალური სამწუხაროდ ვერ გაუმკლავდები. Мой профессиональный ჯარების სახსებას შევწყვეტ და იმედია მაგითი ასე ვთქვათ უფრო მალე აღვივსე ფულის запасებს. ეს ხალი всё ჩვენ ტყვეობაში მოხდა და თქო უნდა მოველაპარაკოთ გათავისუფლებაზე, იმიტომ რომ ძალიან დიდ პატივს ცემას ხალებს, მებრძოლ ხალებს. Kemiz kaçtıba, harca. Ot kırıp atıyorsun. Şu lips mi takım şu vermovi mi otur okna. საინტერესოა ჩემ ბიუჯეტი იცვლებოდა თუ არა და თუ იცვლებოდა როგორ იცვლებოდა. მოდი ენის მასწავლებელს აღარ მჭირდება ენის მასწავლებელი. ძალიან ბევრს უხდი ამ ქალს. ძალიან. Session ბონუს მენია კონტროლ. კაი, ბოდიშთ ქალბატო, მაგრამ თქვენ ძალიან დიდ ფულს გიხდით, ამიტომ უარს გეუბნებით. თქვენი სამსახური შეწყდა და ეხა ესეთ რამეს მოვაწყობ, მასიურ გადანათლას ყველას. ყველა მართმადიდებელი ხარ, ვინც ხარ, უნდა მიგაღებინოთ ჩვენი რელიგია. ვისაც შეგვიძლია მივაღებინოთ, ყველას მივაღებინოთ. ადამიზმი ყველაზე გამოსადეგარი არის ჩვენთვის პოლიტიკურად, რელიგია. სომეხს არ უნდა ადამიზმის მიღება, იყურებს რაც გიჟი ნუდისტები, ადამიზტები. ვასალებიც გვიხდიან ფულს, კაია. ხალხურ შეკრებას სამ წელს შევისწავლე. უმშვენიერესია. უმშვენიერესია. გელა არ გვინდა. გაგრიკს აუხსდი მე, დალის აუხსდი მე. გაგრიკი ოპა, ამანაც ტაიშული შვილები დაყარა. დაყრაქვია მგონი ამას მართლა. იმდენი შვილები გააჩინა ამ კაცმა, რომ მართლა ძალიან ბევრი ხალხია. მეორემ რამდენი გააკეთა ამის მამა? ამის მამა ბევრი შვილი არ იყოლია ჯერო. აი ეს ახალგაზრდა. ამის და სამ. ამან ერთი პატარა ბალა. ეს გაზარდო საიამ გენიოსმა ადამიანმა. ამანო იყვანა შვილიშვილი. შვილიშვილისთვის რომ ტერიტორია მივცე კი იქნებოდა კაი, მაგრამ ეგ ტერიტორია რომ ფულს აგვაძლევს, ისე ბევრ ფულს არ მაძლევს, ამიტომ ვუბოძებ რა. შვილის განვითარება ეხა უფრო საჭიროა ვიდრე რაღაც ტერიტორია. მერე გადამიხდი. მერე კი არა ეხავ გადაუფშვილო. მერე გადახდი, მერე გიქნება დრო გადახდი, ის არა.
ესეც გაიზარდა ლოგისტი. ნაყოფიერი ცოლი კი კაია, მაგრამ იქნებ ძლიერი ცოლი ჯობია. Anda mayın çarına o piyasımı o kuanınıp. Jerry Mraulot, Jerry Mraulot. Da mere bir pikrot. Sua sakmeze asırt kuat. Opa, şuylu rakeni. Maksimal uşa musalsa bulup teritoriyi dönes. Genios. Kale. Şöyleyat, ho, bu dizaydın mı gavur kilot? Er gavur kilot. Win mem ters. Total varat ilas kada iğeb kar ki tamashe ki kada iğeb oğund. Didi xnishem de gaha soli ki de oda varus. Signi artifakti iğido tara. Ავარტოთ ამ კაცს. და წავით. ვალათ არ მოგცემდა წიგს და. კიდევ მივიღოთ სამეცნიერო ისა ქულა ოსენიე ისენი. აი რა წიგნი მომწოს. Ორივე ციგნი ავიღოთ ასე ვთქვათ. Что-то чуш, что-то здесь. Паранойкისთვისება არ გვინდა. Нормальный ციგნი გამოდის, გამოდის. О да, ავიღოთ კიდევ ერთი левели. Да, моди. Сознание реформации არ გვინდა, ეს გვინდა. Религиური ურთიერთობა ჯერ. İdeverti amo bloket kaya. Malim telayam totsta uxurav. 50 წლის მართველი. Შვენიერი ჯაბთელობით. Ara ara. 55 წლის მართველი შვენიერი ჯაბთელობით. Თალია ქვეყანა არ გავაფართოვე, მაგრამ იმდენად კარგად მოახდე ამ ქვეყნის ორგანიზაცია, რომ ბევრ შეშურდებოდა. ბევრს. Mariam, Mariam. Yam yami. Ariamic, I am ჩვენმა ჩვენმა ქალმა აღზარდოს კონფესიას არ შევასრულებთ. კულტურა მოდი შევასრულებთ რატომაც. ამანაც ადამიანის მიიღოს. გენეოლოგიას რომ გავავითარე მეორე ოჯახის გზისწავლა. Aha, Vasilevstan არ გამოგვივიდა. Ასე ვთქვათ, დალაპარაკება. Კარგად, ადამიანურად. Машин ჩვენ შვილებს. მოუყვეთ, გავახელინოთ საიდუმლო რომ ჯადოქარია შვილს. ესეც. ამასაც გავამხელინოთ საიდუმლო. Vasalები იმედია თვითონ გადანათლავენ თავის ტერიტორიებს, ერთადერთი ამას გადაუნათლავ, იმიტომ რომ ამას უკვე დაუწყე და ხო არ დავტოვებ ეგრე. კონტროლი 100, კონტროლი 100, კონტროლი 100, კონტროლი 100. კაი. აა, ქართლში აღარ აქვს 100 კონტროლი. კაი, შეგვიძლია აქ შულს უბოთოთ. ეს შულს გაგვივითარდება ქართლში. Kartlis kalabit, magram kartlısat tavisi asırkat sudira mekne. O prometi harki unda gül hatu. Sarki eğer gada sahabi. Ahali martveli mçirde varum davnışna. Şuli rat kvamda. Pulişe vakrebinu tu kulturuli. İsa vam ağlim. Pulişe vakrebinu rat kvamda. Da şvilits როგორც ხვდები
გადანათლავს და საჭირო საქმეებს იზავს იმედი ამან. ყველა ჩემი დასული შულები გახდე მართველები ერთისგან. კიდე სამერც მართველობა არ ჭირდება. ყველა ჩვენი, ასე ვთქვათ, პირი ესენი გვაძლევენ ბონუს 1 2 3 4. герцог, герцоги. ჩვენი გვარის ვინა герцоги? ა, მე ვარ герцоги და მოვიწყა. და ერთი ცოტანი კი ვარ ჯერ. მამ გავიზდებით სწრაფად. და ამ წელს გადავიხდით, რასაც ქვია ვალებს. ვალახია, ვალახია, ვალახი. კიდევ ერთ მისტიკურ ტვალს მოვაწყობ და დედაქალაქს გავაუმჯობესე. მოვინანიო კანიბალიზმი არავითარ შემთხვევაში. ანდა ჯანდაბას მოვინანიებ ორივე თვისებას. და სტრესი всё გაცალ მტვერდა. ამას კაი მოკავშირე ხაები ყავს რა. ძალიან კაი. აღვსება ჩვენი იმეების პროფესიონალების უნდა გავაგრძელოთ რა თქმა უნდა და სამვალი გადაგვეხდება ვთხოვოთ ჩვენ აი ამ ადამიანს რომ მოგვცეს პრეტენზია გურიაზე. გურიაზე მოგვცეს პრეტენზიას დავიპყრობთ აფხაზეთ იმედია მთლიანად. ოსები შემოგვისახლდნენ აქ. ჩემი მრჩეველი მოკდა სიბერით. რო რისი მრჩეველი? ჯარის. კაი. ძალიან კაი. ახალ ჯარის მრჩეველს დავნიშნო, ბევრად უკეთეს. და აქ მართველობის ისე პრობლემები. კაი, დავსვათ ჩვენ დედაქალაქში და ნელ-ნელა კონტროლი აღკვევსოს. ყველანი რამე საშენებენ. თავისთან ვასალები ამვითარებენ ტერიტორიებს და მე ვზივარ და ვარ ესე ვალებში. ვალებში და ქალებში. უი მე რა კაი რელიგიაა, შემიძლია რელიგიური ომები ვცხადო ივრიტიკებ ოსებსაც. შვენიერია. ამაზე ვოცნებო. ზუსტად ამაზე ვოცნებო. გონი ამის მერე შულები გამომელება, რომლებსაც შემილია მიწები და უთო, მაგრამ ეს პრობლემა არაა პირიქით. კონტროლის დონეს ავწიოთ, რა თქმა უნდა. სომხები როგორც ხედავ გარბიან, არ უნდა ჩვენთან ომი. ვაჩეს, ხო, ვაჩეს დავაყენებინოთ, кайფო. არამ ჩვენ შულებსაც, ჩემ შულებსაც გადავატო кайთვისება. ცოტა ხანში ჯანმრთელობაზეც გადავალ და кай იქნება. თეოლოგიას რომ დავხურა. თეოლოგი ჯანმრთელი უჭკვიანესი. კაცი გახდება ჩვენი მართველი. კი, გური საგრაფო გვინდა. ვсё, მეტი პროტენზიები აღარ გვინდა. კლარჯეთი გადანათლოს აი ამან. ჩვენი ვასალი კიდევ როგორც თვითონ გადანათლავს თავის ტერიტორიას.
უმერშული დამიავადდა. ინტერესი აქვს შულს მეცნიერებისკენ. კაი, მეცნიერი გავხადოთ. ეს მეცნიერი უფროსი მართველობის პოლიტიკით, ხო, მართველობით ინტერესდება, კაია. კლარჯეთს არ ავაღებინება მლაწირაკებს. გავიდნენ კლარჯეთისგან შორს. ვითი მოკვდა ქართლზე ოფი მართველი, ვერ გავიგე ქართლის მართველი, მაგრამ ერთი მხრივ ეს კაია, იმიტომ რომ შემილია შვილიშვილზე შვილიშვილს გაუზარდო გადასახადები და ჯარი, მაგრამ მეორე მხრივ ცუდია, იმიტომ რომ კაი ვასალი და უკარგი. კაი, შვილიშვილს ამღელს აუნიშნავ, რომელიც იქნება ყველაზე მაგარი სომეხი. ხო, სომეხი ამღელი გოლიათი. ამ გოლიათსაც მე დავაქორწინებ. არავის არ უყვარს ჩვენი სომეხი მართველი კი არა რჩეველი, მაგრამ მაინც ვეცდები მოუძებნო ცოლი. შვენიერია, შვენიერია მარშლი. რატომ რაღაც ის ტიპი მგონი გაიქცა ჩვენი მარშლი Marshmallow. Ki. Voilà. ვერ გავიგე, ვერ მივხვდი, მაგრამ წავალ ეხა ვასალებს დავეპყრო. ვასალებს კი არა, სომხებს. ხო, ერთი ბრძოლა წავაგე, იგი სომხებთან არა. რაც მაიმუნებთან, აჰა, ქართველი. არ უნდა ამას ჩვენთან ჩვენი მორჩილება, უნდა მართლმადიდებლობაში დაბრუნება. აი, სურვილია, მაგრამ არა უხდება, არა უხდება, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაწყობს მის სურვილები. უბრალოდ არ გვაწყობს რა. და მიიღოს ეს ან როგორც ფაქტი, ან უბრალოდ დატკბეს სიკვდილით. ორივე ვარიანტი ჩვენ მივიღებთ დიდი პატივი სემით მის მიმართ. კაი, რაინდები გვჭირდება ჩვენთან, ჩვენთან იმსახურებ ძიან. ძო, დავაძალოთ ამ ადამიანს რაინდობა და პარმცოლს მოყანოთ, რატომაც არა. ცოლი, რომელიც იქნება არარჩეულება, კაი, მეომარი აქვს და მეომრის ქულები. აჰა, აი ამას აქვს ყველაზე მაგარი. ოღონდ რა ცუდი წესება აქვს, მაგ კაცს აღარ მახსოვს რა. არა, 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 ამათ არ გადავცემ ჩემ აღებულ ქალაქს. გაეთრენ. გაეთრენ უბრალოდ. კაი, გაეთრიენ, კაია. ფუი, მოწინააღმდეგემ წაიღო ეგ ტერიტორია, არა და რამდენი ვიწვალე ადამიანმა. და სულტყვი, სულტყვილად. აზუსველი აღარა მაქვს. ვალებში ვარ. ფარებში. კაი, ძალიან ცუდია, მაგრამ გავაკეთებ. ორმოცდაათი წელი. კაია.
ამ 50 წელში რელიგიურ ეკონომიკურ ცვლილებების გარდა ჩვენი მართლაც არაფერს თვის არ მიუღწევია და საქართველოს ადამიზმში გადასვლაში დიდი წვლილი აქვს. აი ერთ-ერთი ეს შემიძლია ვთქვა, კაი. უნდას გადავიხადო. ვასალებს ისე კიდევ გაუგრძელებ იმის აწევას, რა ქვია, გადასახადებს. თუ შემილია ამას ბოლომდე აუწია, ამასა ამასთვის არ შემილია, ამისთვისაც არ შემილია. სამწუხაროდ არ შემილია, თორე აუწევდი ბოლომდე. ისე ახალ კულტურულ იმას ავერჩევ, ფოკუსი. შუა საუკუნეებში 21-ს შევალთ. კაია, პრესტიჟიც უნდა დავაგროვო ახლა საკმაოდ. ჭირდება რომ კულტურული რეფორმები მოაგროვო. მოაგროვო კი არა, მივიღო. Всё. რელიგიური ომი თუ შემილია აფხაზეთთან, აღარაფერი არ ჭირდება. რელიგიურად თუ ომი მამათთან, ან არცახთან. Ну, უფრო მაინც აფხაზეთთან. თან სამწუხაროა ისაა, რომ აფხაზეთი ჩვენზე უფრო ძლიერია. ძლიერ როგორ? ჯარი უფრო დიდი აქვს. მაგრამ ჩვენ მაინც ვეცდებით დავამარცხოთ აფხაზეთი. ყოველ შემთხვევაში გახსნილ ბრძოლაში მაინც. აჰა, ეს დავნიშნოთ გენერალად, ეს კაცი, ამათი გენერალი ვინაა? რად გენერალს ვერ ხედავ, მაგრამ იმედია აა თებში გაიქცენეს და ოპა, ბარში შეუტევ. სილა ცილები და ვიტამინი. სილა რატომ ქვია ბავშვ? რა დააშავო? მაგრამ ვიტამინები და ამას საღზლელი არა ყავს, ამასაც აღზლელს საუნიშნო, რატომაც არა. ნახულობ შვილებს, რის მიმართ აქვთ ნიჭი. კაი, ეს დამპლები დარბიან. კაი, ირბინო რამდენიც. მე უფრო სწრაფად ავიღებ ამათ ქალაქს, ვიდრე ესენი ჩემსას. რამდენ ხარში აიღებენ ესენი? კაი, მაშინ ესეთი რამე ვქნათ. რამდენსაც შეუძლია ამ ქალაქის აღება, ისინი დავტოვოთ და დაარჩენები წავიყვანოთ მოწინააღმდეგის საცემრად, რა თქმა უნდა. აა, მთაშიში. არა, მთაში არ გამოვა. ფუი! აქილევსის ქუსლი. მთაში შეტევა ძალიან მავნეა აქ. აა, ვამარცხებ, კაია. თან ჩემი თები რომ იყო, ალბათ მაგითო. არა და დიდი დანაკარგები მქონდა. აი არ რომ გამომივიდა მოგება. აა, კიდევ მისტიკის მოვაწყო და კიდევ ბრძოლაში წავაკი, არ ბრძოლაში, არ სირბილში. ცუდი რეპუტაცია, ფის სწავლება კაია. მალე თეოლოგიც გავხდები. გურია ჩვენია, მალე საქართველოსაც გავაერთიანებ. ამან ირბინო სადაც უნდა მაგის დედაქალაქს ავიღებ მალე. და მაგის სირბილში, თავის სირბილში ვე დარჩება ხახამშრალი. გადანაცვლა როგორც ხედავ,
İdealurat ეს ჩემი კულტურა რომ ჟუკან მაგ მაგიტომ მიდის ამათი გადაათვლა კარგად. ვასალი დგას აქ. კი მართალია ბავშვია, მაგრამ მაინც ვასალი რომა თვითონ უნდა მოუაროს თავის ტერიტორიას, თორე მე აღარ მინდა სხვის ტერიტორიების მოვლა ამდენი. მოწინააღმდეგე მომიკვდა, კაია. Yo. Ara bir tane gamus kuda babos kuda bir yerde olsun. Buralı auks ne tür magati kuda ana eha auklar cüstis natsili ya. Kutaisi çöniya. Tip yar momcos ara. Şener mokcem eklesiyas. Kumşit am tipsat armi üpsem eklesiyas. Da guriyaşit armi üpsem arset tips eklesiyas. Yatsı bir kamu içim ne ne ak eklesiye bir ayas. Muy pare su prostura. Çem şuli şuli müpsem ertek ertmas regions. Sada kurya ki ara Abkhazets miutsem Çemşulişvils. Da meore Şulişvils miutsem Odişs. Ara ara. Odişis episkoposobas. Abkhazs vasalma tviton mouaros tavs Odişs davexmarebi. აქ ჯერ დავიწყოთ, მაგრამ ესე ვთქვათ, კონტროლის დონის გასდა. საქართველოს სამეფო რამდენი შეგვილია, მაგრამ აინც ბევრი ღირს და მაინც მთლიანად არ გვაქვს საქართველოს სამეფოს დე იურე ტერიტორიები. არაბული, სომხური, სკვითური, ირანული, ოგუზური. ოგუზური, მოკუზური. ესენი დაგვთანხმდებიან რელიგიურ ვასალობას კი. Bazı vas azne konfesi ve izucili grezşiski zeknalog religi. Eseni sustu asalobas da estragat hep sarkta xute bir atom. Konfesi ebis kasva ebis kamo. Ay meru gurçu ora Bizantya şimu gurçu şes var ha. ნაწილობრივ ეს კაია ბიზანტიაში განვითარდებით. როგორც ბიზანტიის პარაზიტი. ვალი გადავიხადე მაგალითად, შემიძლია ომი გამოცხადო. არა, კაი. Opa, ara ara ამდენს ვერ გმიცემ ამ დამპლებს. მე თვითონ ჭირდება ამდენი. ეს არ ვითარდება. კაი, მივცეთ ოდიში მთლიანად. Aha, განვითარება დაიწყო, კაია. 1 2 კი დავშალე ნაწილობრივ ქვეყანა, მაგრამ სამაგიეროდ ჩემი შვილები გახდნენ საკმაოდ ლეგიტიმური ხალხი. სლავონური ბულგარეთი გახდა დამოუკიდებელი და სლავონური ენა მიიღეს. გასაგებია, მე არ მომწონს ესეთი რაღაცა. იტორო უფრო მინდა სოფლიო ენა იყოს აქ ბერძნული. მაგრამ ეს კაია. ეს არაც
ეს ავანტურისტობას ხურავს, ეს თეოლოგობას ხურავს, კაია. ჩემი შვილი ასე ახალგაზრდა თეოლოგობას ხურავს. ასი მეცნიერების ქულა და ნული პრესტიჟი. კაია, კაია, რა თქმა უნდა. და თეოლოგი ხდები უკვე. იდეალურია თეოლოგი მართველი. კაი, ბიზანტიის ვასალობას ვაზე დავთანხმდით, აღარაფერი აღარ დაგვრჩა გარშემო დასაპყრობიდან. ბიზანტიაში მაინც გავითარდებით როგორც პარაზიტი სახელმწიფო, რომელიც მაგის შიგნით გაიზრდება, გაიზრდება, გაიზრდება და გაიზრდება. 2%. დარწმუნებული ვარ, ახლა 2%-ზე მეც ავახებს ეს კამპანი მაკედონიტი, მაგრამ არა, აღარა დაგვრჩა რა. პრეტენზია ვიყიდოთ ჩვენ ხალკი დონიზე, მენა ხალკი დონიაზე და დავიწყოთ მასთან, რა თქმა უნდა, ომი. მოკავშირე ყავს ამას. ჩვენ გვყავს მოკავშირე კი. დავიწყოთ ომი, რა თქმა უნდა, მოკავშირეს თქო დახმარება. უი, მე ამდენი ხანი არაფერს არ ვასწავლიდი, არც შვილებს, არც არავის, არც ეთოს სწავლობდი. ვაი მე, ვაი მე, ვაი მე. აი, მოდი ამ ტიპს გავლენა ვერა, მაგრამ რომ ასე ვთქვა, რო გაჩნდება, მეცდები ჯადოქრობა ვასწავლო. ჰალკიდონიაში კიდევ შევიჭრები ეხავე. არ მომწონს ეს ჰალკიდონიის მმართველი და რა ვქნა. მე არ მომწონს, რომ ისაა ჰალკიდონიის მმართველი. მინდა მე ვიყო. ორით გამეზარდოს მმართველობა თუ მანია დარწმუნებული. ორით გამეზარდოს გააცრებულობა. ესენი აქ მოვიდნენ, კაია, შემიძლია მივცე აქ როგორ ბანი. ბანი კი არა, ნიშანი რომ აქ დარჩები. ვერა, ფუი. რა სიდამპლეა. აი, ამათ ჯერს ხა დავადგები მაშინ მესოპოტამიაში. გავეკიდები უბრალოდ ამათ ჯერს. იმ ტიპში არის, მაგრამ მაინც დავამარცხებ. ყველაფრის და მიუხედავად არა, ამათ დავამარცხეს. ოპა, ჩემი შვილი აიყვანეს ტყეთ, ტყეთ. არა, ტამპლები. აი, ამის დედაქალაქს დავადგები, მეტი აღარაფერი აღარ დაგვრჩა. გავახელოთ რა თქმა უნდა ეს. ბიზანტიის მართველმა დაგუწყო ომი? დებილია. დებილია, იმიტომ რომ ჯარები არ აყავს. ამას ერთხელ დავარტყავ და შევთავაზებ სტატუს კვოს. აი რა, კაი რა, მეტი ჯარები მყავს, რატომ კარ აა ხუმთა შეუტიე. Всё, всё, ხა მოკავშირეებს გავიჩინა ბიზანტიაში. სადა კაპადოკია ესა, დავაქორწინებ, შევთავაზო დაქორწინება
ამაზე არა, ჩვენ პატარა ბალახზე ვიმეზე. გენიოსი ხალი არ გინდა, დებილებო. ჩვენ კიდევ ძალიან ცუდად ვიგდის საქმე ახლა. ქალიშვილს კიდევ გავათხოვებ ისე, მეორე. გავაგრძელოთ სელექცია. ნათესავზე არა, მაგრამ. მოიც ამა რაკნა, ამა რაკნა დებილმა. მედი არავინ არ მოკლა. მოკლა კიდევ ციხეს ჩავს. ემას დაქორწინდი შე, აფხაზეთი. ისტორია, ნახოთ. მოკვდა, მოკვდა. მაშინ არაფერს არ გიზავ ძიაში. უბრალოდ ხა ფულს გაკისდი ჭრალებში და მოგცევ გარანტიას, რომ არაფერს არ წაგართმევ. ქართ კარგით პატვიცემულო მაყურებლებო, უკვე ღამეა და ვიდეო დასრულდა. წარმატებას გისურვებ, ჯანმრთელობას გისურვებ და დროებით. შემდეგში იმედია შევძლებ აი ამ თამაშის გაგრძელებას, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესოდ წავიდა. არა, არ უყურებ. ლუკა ფუხე. სამწუხაროდ ბოლო დრო ვერ უყურებდი თამაშის გავერსზე ჯან. შემდეგში მეორე ეკრანზე დავაყენებ რა. ყველაფერს რომ ნახო ხოლმე. კაია ბატროებით. დასრულდა ლაივი.